გიკვდეს დედა შენ, რომ ესე ხედა შენი დედა შვილო. რა გინდა, გინდა რომ გამანადგურო გინდა შვილო. ადექი რაღაცა შეჭამე, რაღაცა წვდიანი ნახევარი კაცი ხარ დარჩენილი. დაბალი გოგო, ეგ როგორ მიმატოვა? კარგი, გიბ. შემეშინდა რომ მიმატოვა. დედა მომისმინე, შეყვარებულმა მიგატოვა, რისი გეშინია, კაცო. ტყეში მიმატოვა მარტო. აი დედა მომისმინე, ახლა მიდი და გოჩიკოს და იმას გიგის დაურეკე და მოვიდნენ რაღაცნაირად გაგამხნევებენ, ხო ხდები არა? გამისკდა გული აღარ შემიძლია, კაცო. მიდი დედა, მიდი დარეკე. კაი ხა დაწყნარდი, ვсё. გამარჯობა ხა თუნადეიდა. ჩემი დატა. გამარჯობა, ხო. გიორგის თხოვეთ ერთი წუთით, გიორგის, ხო? გიო, შეყვარებული დამშორდა. კარგი, გთხოვ, დედი, გთხოვ, გეხვეწები და რამე გინდა, პეჩენიები მოგიტანე. არ ვიცი, პეჩენიები. ნუ იჭამ, შვილო, ფრჩხილებს მაინც, ნუ იჭამ, ერთი ეგ დაგჭა ნორმალური. ფრჩხილები გაქვს ერთი ნორმალური და მაგასაც იჭა. ყველაზე მეტად გული იმაზე წება, რომ ტელეფონი ვაჩუქე. აი, დედა, არა უშავს, გეხვეწები, არა უშავს. წება კიდე იმაზე წება გული, რომ პლანშეტი ვაჩუქე. კაი, არა უშავს, დედა, ეხლა აჩუქე და აჩუქე, რა ვქნა? არძის ბეჭედი არ უნდა მეჩუქები. შენი ჭირიც წაუღია მაგ ბეჭედს, რა ვქნა ეხლა? მანქანა რო ვაჩუქე და მე ფეხი დავდივარ გული მწყება მაღაზე ვაჩუქე. არა უშავს, შენ შტერო მერე, რა ვქნა, რა გავაკეთე? სადარია ბიჭები, გადარეკე. მოვიდი. მოდი რა გურამ რა, როგორ ხარ? გუნდი. და ძალიან ცუდ დღეში ვარ. და ვიცი თუ ამ გამოვიდა ბაში. აი, გიუში აქტისტო, ვინარ მიუტოვებია და? რა მოხდა, ვიჯო? შეყვარებული დამშორდა. რა დღეში? რა დღეში? აი, მოვიდა. შეყვარებული დამშორდა. აი, შვილო, დაწყნარდი ეხლა რა? მაგარი გატე ხა. მერე რა, ბიჭო, მერე რა, თუ დაგშურდა და მერე რა, მო. კარგი, რაღია, მერე რა კი არა? თავს იკლავდა, გუშინ მიუსარი, თავს იკლავდა თხილის გასატეხით. თხილის გასატეხით? აინაიად იკლავდა თავსო? მაგას მეტი კი არ უნდა ეგეც ყოფნის. აი შეიძლება აჭიშტო მიდი დააცარე რა ვაფშე ბიჭო ეხლა რა ცუცურიკა სავიდგი სლუკულე ფაქა ბიჭო რა კალოია ხა ოდავდე რა ეს ბალიში ბიჭო და თოთა კაცურად მოიქეთო იავანე და გადააგდეთ ხო რა ბიჭო ეს ბალიში ოკრუ კაი გადააგდე რა ეს ხალია ვაიმე ისვიდი ოთა ბალიშის პონჩი გადააგდე მე თქვი ერთი წუთი მიმი ბიჭო აუგელა კაცი ხარ რა მოგივია რო ვერ გავიგე არ უარ ხარ ნუ უარ ხარ ძმაო ვერ გავიგედო სიყვარული არის ორ მხრივი ძმაო ცალმხრივი სიყვარული არ ვარ ძმაო ცალმხრივი მარტო ავტობანია კაი აი ბიჭო შედა შედა ყველა ფერზე გადაო ბიჭო აი აქიო ძმაო ყველას აღარ მომიჩო სტრესილი ო ძმაო ვაფშე ხმას არ ამომიღე მომისმინე გიუშენ ძმა პაშპიცა ვარ ხო იცი როგორ მიყვარ ხარ ბიჭო ო ერთი შენ მიყვარ და მე მიყვარ ხარ და მეორე დედა ჩემი არ ისწავალე ხოლმე მაგ გოგოს მოვიყვან ვიც მიგატოვა და იმენა თმეფით ვათარე ვაგ და ბოტის მოახდე ვინებ შენ? ო ვათარე თმეფით და ბოტის მოახდე. ეს პაპაშიტა უცხო ხუთი ჩეკავდი. მე ხუთე კლასის მერე მიყვარდა ერთმანეთი დედა. 12 წელია ერთად ვიყავით და მისი სიმაღლის გარდა არაფერი არ შეცვლილა ჩვენ შორის. ამ გოგოებს არ მესმისტო? ესეთ ადამიანს რო შორდებითო? უკეთეს ვის მიყვებითო? კარგი, ნუ რა არის ახლა, ვერ გამიგე რა. მაგარი ის გიდაარტყი. მე ვიცი. აუ, იმ ფერა ბიჭში გამწვალა იმ აღალი კუნთებიანი რო იყო, რითი მჯობია ის დამპალი მე. ეთყობა ძმაო, ფული ქონდა იმას შენზე მე თუ რა ისე რა პონჩი უნდა გაგცო? აი და. აუ, აუ ზუდა დავაჭრიო. აკნა, იმ ფერა გამიგე. ფული დავიწყე. რა სქვია, თავს მოიწყე და. რა სქვია, გააჩერდით ხალხო რა? დავარ მე ვალეჩი და ხოი და გაყები გაყები მე თას არ აუტეხო ბიჭო, კაი აქჩის ბიჭო, გოგო ვის არ დაშორებია დო? ე მასაკეთ ბიჭო, ე ბიჭო, ე რა დაგეთე ბიჭო, აკეთე მოდი შენ
რაუ აუ მარარაი მიშველა იმინა თავს იკლავ და გივიკო დედა თავს იკლავ დედა აიმე გივი რა შრები დედა კარგი რა გადავარდინე სასუბიო კარგი და მოდი შენ კიდე სათა მამა შულო რა ხდება გაწუ თავს იკლავ ბავშვი თავს იკლავ შულო შეყვარებული დამშორდა мама კარგი ბიჭო მე მაგაზე ნერვიულობა როგორ შეიძლება გაწუ ნუ ერთი წამო მეორე მოვა გაწუ მეორე წამო მესამე მოვა მესამე წამო მეოთხე მოვა გაწუ დემდე უნდა გააგრძელო აკლა გაწუ მალე დაამთავრებს დედიკო აქ 10 სიკით მაინც არ შეუძლია ამას დათვლა 10 სიკით არ შემილია რა შალა ბანდირო ჩაგა გაგიხეთქო თავზე აი ხა მაგ 11 მეტრიან ენას რომ ამოგაგლეჯავ მე რა იქნება რა არ შემიძლია და რა შემიძლია უმრები არიან შეიძლება ვაფშე მე ვიცი მან აპონჩი დაშორდი ხავი აგიხსნი და ვიცი ამოჩოდგე ერთი რა ხდება უოჭელი რა ხდება ის უოჭელი ვიღაცა გივის უთხარო ყაროჩიო შენ რომ დაბალი ხარო რა ვინორე ბიჭო ეს რა დაბალი შენ მართლა ძალიან მომწონდა ყოველთვის მე უმორი მართლა ძალიან სერიოზული ძა მართლა აგეთ მოდი ნე მოდი მოუღადე ბოტი შეხლა როგორ მეატოვე და ცხენინე ეს ვინა ასო ეს არ არის არა ეს მე ჩემი შეყვარებული მინდა თქვა ეს არა ჩემი შეყვარებული მინდა და რა გულგული რა ვიციო მაგრადგან მობჟანდი რა პოლიციაში არ დარეკო ეხლა და ისვინი რა რავი გავდითო და რა ვიცი შეძმო პასპიტავა თუ არ ვიპოვო ხუთი აი ჩემი შეყვარებული მომიყვანე მე დედა მომისმინე ერთი წუთით რა ოდესმე მაინც უთქვამს როდესმე მიყარხართ ხო სიტყვა სიტყვა მიყარხარ უთქვა კი 4-ჯერ ერთხელ ტელეფონი რომ ვაჩუქე მაშინ მითხა მიყარხარო მეორე პლანშეტი რომ ვაჩუქე მაშინ მესამე დის ბეჭედი რომ ვაჩუქე და მეოთხე კომპიუტერი რომ უყიდე მაშინ მითხრა ეგ ძროხა გოგო ეგ როგორ მეცნება ძროხა რა სერჩი იმ გოგო თავი ძროხა ეს არის აგი და ეს რატოა ამ ხელოგას მა არ უნდა იზოდოს თავი არავის მოუწვლინოს კაცო შენ ბავშვი ეხა თუ აკაცო ნორმალური ხარ აჩაგდი მეთქი შენ დამბავიეს ეს ხო აუ რაღარ მიყარს და მენატრება აი ბიჭო შეკინე რა მოგივიდა და ვის არ ყარები ეგრე მე ვიცი ხარ აპონჩი იყრო ეგ რა აპონჩი უთხრა ვიღაც რომ კაი ბუნების გოგო არისო აი კაი ბუნები მას პონჩი შეუყვარდა ბუნების პონჩი ბუნება ძმაო რაჭაში რო ეგეთი არის უნდა აა მაგარია მაგარია შუბოზა მაგრამ რო ის ბუნება თიანეთში რო ეგეთი შენ რა უნდა გითხრა ბიჭო შენ ფოტო გაგრამე ფოტო ერთი როგორ გითხრა უარი ერთი რითი გჯობია ეგოგო რამე ფოტო თუ აა გაგერ ეკრანზე მიყენია ფოტო სურა აკა ვაჩე მე ვე ეს გვერდზე რო ქალია ბიჭო დედამისია აა დედამისია ძალიან სერიოზულია ეხლა რა არის იცი ძალიან რთულად არის აქ პრობლემა გაიგე ხო და როგორ შობელს ისე დაველაპარაკები ჯობია რა მე მივალ კაროჩე მოლაპარაკებაზე რა მაჩო ბონბონერი ჩადე რამე ლამას პარკში შემიფუძე შენ მიდგე უცხო დიდი რა უცხო აი ხა გაგა ბონბონერებს შენ დაეტიე სახლში არსა დარწახული გაგა ბონბონერებს მეთქი გეუბნები გამოდი თორე ეხლა დიდი ხანია მეგონი დაყვი არ მოქოდრია ხო დაჯექი თავის ადგილზე კაცო დაჯექი ვერა ხა შე ხალხია მელაპარაკე დედი რა ეს აი ძმა მოუხადე ეხლა ბოდიში არ წესაა ჩემი შეყვარებული ჩემი მინდა მეთქა ჩემი ეს არა ის არა ჩემი შეყვარებული მინდა მე ოუ შიმიტო არ მინდა ჩემი შეყვარებული ბიჭო ისანში გავარდი ამის გამო ჩემი თარას გარბო და ძლივს დავეწია ჩემი ჩემი შეყვარებული არ გადააგვი იქნება ეს აა ჩემი მინდა გო აუ ჩემიტო ვაფშე არცა გავს არ გავს ვაფშე ჩემი შეყვარებული მინდა შენ მოგიქცე ისვინი რა დაიკო რა რავი მაგრად გავდი მოდი რა ისვინი რა შეყვარებული ბიჭო შენ თვითონ პასპიტავარ თუ ხუთუჩი არ მოგიყვანო მიხვდი რავი რომელიც არის მიხვდი დედა დაწყე ბიჭო мама მომისმინე ახლა შენ არაფერი არ გამიმალო ის ამბავი ის მოახდინე რაც აა ბიჭო იგი ამბავი თუთა დუპლეტი გაროჩი თუთა ტექსის არ ხონია გოგო გა რამერად ველაპარაკები აჩუნა პური ხო გავგიჟდები იცოდე გაგიჟოშო არ გამაგონო შენი წერილი ეხლა იცოდე თორე არ უცი რას ვიზამ კაცო ცრემლი არ დამანახო აა მეთქი ეხლა გაჩუნდი აა ბიჭო აა ბიჭო აბრო დამეხო შენ მაიმუნო შენ აბიები და თავს მოიკლავ რატომ რა თავს თავს მოიკლავ ბიჭო რა შეკეთებს ეს მაიმუნი აიმე შვილო რა ბედი მაქვს რატომ ცხოვრობ პირველ სართულზე აი უყურე მე შვიდეს რომ გადაუთოლე გადაუთოლეო
кайფორტიო. ხო დაგუბულეიგავი ხო? იდიოტო, შენ ამ ხელა კაცი ხარ და მე ვარ იდიოტი და შენ არ აღერ დუპლეტი არა? ხელი ჩაჭი. მეტი არ იმასა თორე შემე თუ გადავტენე და გაგიხეთქეს. რა არის ვერგავიგე? ბიჭო. შენი შეყვარებული პოვე? მე მგონი ეგ არის რა. ნუ ახლა როგორი ბონდი ეცი ზუსტად არ ვიცი შენ შეყვარებული რო უკითხე არ ვიცი მაგრამ ვიღაცის შეყვარებული როა შეიძლება პასპიცავარ მაგაში დარწმუნებული არ მინდა ვიღაცის შეიძლება ბიჭო შენ რა თქვენი გაატუღეთო შენ შეყვარებული ვიდან გამე შეიძლება პასპიცავარ თუ ზედარ გაყვდებოდეს მაგარი გოგოა ბიჭო შეიძლება შეყვარებული შენ თუ უთხარით რა მაგარი ბიჭო მოდი რა რაღაცო მე ამის ნერვები არა მე ნახოთ ამის ნერვები აღარა ბიჭო ხალი ხო არის და რა მნიშვნელობა აქვს ბიჭო არ გირჩევს დედა შენი მაკაცია შენ მოვიყვან და ქეი და მოდი მოდი დაპრიოდი, ხალო, მიდი დაპრიოდი. რაღაც ფენიში. მოდი რა შვილებო, გენაცოლეთ რა. ეხლა თქვენ უნდა შეუხოთ მე ხუთი ზობერეს გავიკეთე მე ვერ დავლო რა. მოდი მე მე და ეს ულამაზესი წვილი დავლოცო. იხარო, ენაცოლო შემითავი, ჩემი შვილები არიან. გაიხარონ ბევრი შვილი, გახარება, ბედნიერება და აბა ბოლომდე უნდა დავლიოთ. გენაცოლო შემითავი რა. იცოცხლოთ ბიჭებო, აბა. გამეხსნა ბები ა